Patis Altatilam Robaz as a Belorusi, Sahal Gazdulinakrebi summit every intersuit, Urtnebskadis. Urtnalis Gans had a bit Harnishul period, Chibelorusias and Shedder a bit Pochi, Dialuri, Climaturi Pirovebias Averjishot. Sportsmen a bit Urtnebit, Makopilabir and the Imits Gamut Kwamin Rum, Pochi Chatter, Bulishek, Rebats, Levandel Seasons, its Armatabisats in Darikarteba. Мы приехали из Минска, Беларуси. Нам очень нравится здесь тренироваться, мы занимаемся водными лыжами. Очень хорошая погода, у нас в Беларуси сейчас холодно, а здесь тепло. Первый раз сюда приехали, очень понравилось. Стумрептан ერთად ვარჯიშობენ და გამოცდილებას იზიარებენ სკოლის ფოთელი მოსწავლეებიც. Მწვრთნელების თქმით, შესაფერისი ამინდის დროს მოსწავლეები ინტენსიურად ვარჯიშობენ. Ამ სპორტს დავდივარ მესამე წელია უკვე, ძალიან სასიამოვნოა. Ау, рау, ჯანმრთელობას მომემატა, მეგობრების გავიცანი, უფრო ენერგიული ვარ და რავი. Მასწავლებლები კარგად მეყვრობიან, კარგი მასწავლებლები არიან. Მოკლედ ეს სპორტი პირველ რიგში არის კარგი ჯანმრთელობისთვის და ასევე პირველ რიგში ამ სპორტში სწავლობთ სურვას და ასევე როცა დაამოღავებთ ანუ ფიგურებს მიდიხართ სხვადასხვა ტურნირებზე ანუ დაუშვათ წინა წელს მე ვიყავი მინსკში და გავედი ათეულში ავიღე მე7 ადგილი და ასევე აქ ტარდება ფოთის ჩემპიონატი და საქართველოს ჩემპიონატები მშობლები ბავშვების ფიზიკური მომზადებით კმაყოფილები არიან და ასევე აღნიშნავენ რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა საგრძნობლად გაუმჯობესდა. ოხარული ვარ, რო ჩემი შვილი დადის ოქროს სპაზე, თხილამურებზე. იმიტომ რომ პირველ რიგში სწავლობენ ბავშვები სურვას. მოუწოდებ ყველას რომ მოიყვანეთ თქვენი შვილები. ბავშვებს ვისაც აწუხებს ხერხემლის პრობლემა, იმათვის პირველ რიგში ძალიან კარგია. Устрдебат херхемали, სწავლობენ გამართვას, სწორად დგომას. Რა ვიცი, ძალიან კარგი ადგილია პირველ რიგში სუფთა ჰაერი. Агретве ჩვენ შვილები დადიან ტურნირებზე ბელორუსიაში. ჩვენმა ბავშვებმა აიღეს მე7, მე5 და მე4 ადგილები. აღსანიშნავია რომ ოქროსთვის კომპლექსი 1990 წელს სწორედ წყალსატყილამურო სპორტში ევროპის ჩემპიონატის ჩასატარებლად აშენდა.